აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კულტურის მინისტრად ელისო ბოლქვაძე დაინიშნა. პოსტზე ის აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ წარადგინა. თორნიკე რიჟვაძის განცხადებით მიღებულია გადაწყვეტილება, რომ განათლების, კულტურის, სპორტის სამინისტროდან ცალკე უწყებად ჩამოყალიბებულიყო აჭარის კულტურის სამინისტრო, რომელიც დამოუკიდებლად გააგრძელებს ფუნქციონირებას. სკოლაში ქალბატონი ელისო ბოლო წლების განმავლობაში მოღვაწეობდა საქართველოს მეათე მოწვევის პარლამენტში, ის გახლდათ კულტურის კომიტეტის ხელმძღვანელი, ასევე ის გახლავთ იუნესკოს მშვიდობის ელჩი, მას განათლება მიღებული აქვს კონსერვატორიაში, თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში, ასევე პარიზის უმაღლეს სახელოვნებო სკოლაში. მისი ხელმძღვანელობით კულტურაში არაერთი პოზიტიური დადებითი სიახლე გვექნება აჭარაში. აჭარა ეს არის ის რეგიონი, რომელსაც აქვს უდიდესი პოტენციალი და სადაც კულტურა იქნება ყოველთვის იყო და ეხლაც იქნება ძალიან განვითარებადი. მთავარი ჩვენთვის რჩება ის, რომ კულტურა მივიდეს ყველგან, ყველა სოფელში, ყველა ქალაქში და ყველას ჰქონდეს ახალგაზრდებს ჰქონდეს აუცილებლად შესაძლებლობა თავიანთი ნიჭის გამოვლინების.